ანუ ინფრასტრუქტურულად მოსავალია განადგურებული. ინტერნეტ მუხარა და შანტაჟი, ამბავი რომელიც სუიციდით და ახალგაზრდა მამაკაცის დაკავებით დასრულდა. თავდაპირველად ბრალდება თვითმკვლელობამდე მიყვანა იყო, თუმცა უახლესი ინფორმაციით ბრალი დამძიმდა და წინასწარი შეცნობით არასრულწლოვნის მიმართ გარყვნილი ქმედების მუხლი დაემატა. ამ შემთხვევაში პატიმრობა უკვე არა 2-დან 4 წლამდე, არამედ 7 წლამდეა. Полиция махалгазрда гогонас твитклеобамде миყვანის ბრალდებით 22 წლის მამაკაცი მთ ოზურგეთში ცხელყვალზე დააკავა. მოგვიარებით დაკავებულს ბრალი დაუმძიმდა. ბრალდების მხარემას წინასწარი შეცნობით არასრულწლოვნის მიმართ გარყვნილ ქმედებასაც ედავება, რაც 7 წლამდე ვადით თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს. გამოძიების ინფორმაციით ბრალდებულმა სოფელ ნატანებში მცხოვრები 2002 წელს დაბადებული გოგონა ფეისბუქით გაიცნო. მოგვიანებით ბრალდებული მას მიმოწერის მშობლებისთვის გაგზავნით და იმ უქრარი შედეგადაც არასრულწლოვანი გოგონა ინტიმური ხასიათის ფოტო-ვიდეო კადრების გადაღებასა და გაგზავნაზე დაითანხმა. ამის შემდეგ ბრალდებულმა შანტაჟს მიმართა, რის გამოც გოგონამ საკუთარი სახლის ეზოში თავი ჩამოიხრჯო. დაკავებული ჩადენილ დანაშაულს აღიარებს. ათასნაირი ვერსიები ვცდები და მე არც ერთის არ მჭეროს. ეს მაგის გამკეთებელი არა ეს ბავშვი. არა ჩვეულებრივი ოჯახი. გარდაცვლილი გოგონას თანასოფლელებს არც ოფიციალური ვერსიების და არც არაოფიციალურად გავრცელებული ინფორმაციის ჯერა, თუმცა არც ისიცია, რატომ მოიკლა თავი 17 წლის მოზარდმა. ამბობენ, რომ გოგონას არც ოჯახის წევრებისთვის და არც თანატოლებისთვის არაფერი უთქვამს. ღია დაუტოვებია ინტერნეტი და იმით მიაგნეს იმ ბიჭს, ვინცა და ის აშანტაჟებდაო, ამბობდნენ. და რა სითხოდა, რა ვიცი, ეს 17 წლის ბავშვი ემოციური. საქმე ისაა, რომ არ უყვებოდა თორე ისეთი მშობლები ყავშილო, ისეთი კარგი მშობლები და ის დაუდგებოდნენ გვერდში, მაგრამ ბავშვი ეტყობა იმდენად ერიდებოდა. ახლა ეს მაინც სოფელია. ჩვენ მაინც სოფელში ვცხოვრობ და მამის მიმართ მორიდება და ის იმდენი იყო, რომ ბავშვმა ვერ თქვა ეს სახში. თორე როე თქვა სახში, რაღადრო აიხლა შვილო მაგას იმ წუთში მოძებნიდნენ და იმ წუთში რაღაცა ზომებს მიიღებდნენ. სოფელში იმასაც ყვებიან, რომ თვითკვლელობამდე გოგონამ წერილი დაწერა, თუმცა წერილის შინაარსი უცნობია. წერილი აქვს დატოვებული, რა წერი არ ვიცი. მე გოსა აქ წერილი დატოვებული. ხო, მე ვინ მეტყვი შულაკა. ეს ცოტა ძლიერი პიროვნება იყო ეს ბავშვი, არ ვიცი, აი ყველანაირად კარგი, აი ვიზუალურად, გონებითაც, მეგობრობითაც. მოზარდის თვითკვლელობამდე მიყვანაში ბრალდებული 1996 წელს დაბადებული მამაკაცია, რომელიც თბილისში ოჯახთან ერთად ქირი ცხოვრობს. გამარჯობით, ვიცი, მაგრამ ისე არ ვიცი, მე სკოლა ინტერნატში მუშაობდი ადრე და იყავდა ამ ქალს ეს ბავშვი და ნორმალური ბიჭი იყო და ხა რასაკეთებდა, როგორ ცხოვრობდა, რითი ცხოვრობდა, სიმართლე თქვენი აღარ ვიცი. აღარ ვიცი რა საქმეა, ხა მსახიობი ვარ, ხა რას იძახდა, ხა რას იძახდა. 20 წლის ბიჭია დაახლოებით 5 წელზე. ხო, აი ეგრე. ძილობიანი ბავშვია. ისე მარი ბიჭია, ეგ ვიცი. კუთხეში არავის არ ახსოვს ცუდი მაგისგან. 17 წლის გოგონა, რომელმაც თვითკვლელობით დაასრულა სიცოცხლე, დღეს დაკრძალეს. გამოძიება 2, 115 და 151 მუხლებით მიმდინარეობს, რაც თვითკვლელობამდე მიყვანას და ასევე წინასწარი შეცნობით არასრულწლოვნის მიმართ გარყვნულ ქმედებებს გულისხმობს.